Și discuții mai atorabile bim și neblobiști în abde, că adviloabrii obimeria sunt când nu nevartobiți câte mai jade neșaule pe muzicle obiști cumit, dacă gmilim și neblobă mit eșteșiș do neșie muzicule și se va miset nie da gidam te vidat urtvas berga uțleps. Paralelura da idee fai cu leușe de gipsa cocnep sta uriat este cu smetel smeris nevartobit mojil hebșoris, da zi a nebuli statusi spone hebis raude nobis hut germate baze miuti teps. Organizații scans ha debit arse bobs riski rom erzo compania sa tatfilisi smeria șoris mohte scarigeba, dam și neblobis helșet Bismiznit, jumptel hebs, დაზიანებული statusi მიენიჭეს. Este absolut rău, jumptel de jumptel. Trebuie să avem uratari se specialure დაზიანებული. Ipșitis cu ceazem schaure prin tarțul nebulebi ariano meshebi, samșen bloc compania am gazrah დაზიანა, rata misi mojri supleba miego. Isini amboberum adriam teritoria ze scoerigo, tumsa polo perioad ce cam tonebuli adgile bișem țirda, ta isini șinobeb macea Ipsitis მაცხოვრებლები მერიას თხოვნით მიმართავენ სამშენებლო კომპანიების საქმიანობასთან ერთად საკუთარი თანამშრომლების მუშაობითაც დაინტერესდეს, რადგან როგორც მოსახლეობა ამბობს, ხეებისთვის დაზიანებული სტატუსის მინიჭება ხელოვნურად ხდება. Მე კიდევ ერთხელ მიმართავ ჩვენს ხელისუფლებას, რომ იცოდეთ, რომ ჩვენს ქალაქში ასეთი რაღაცა ხდება და მიაქციეთ თქვენ მაღალჩინოსნებს ყურადღება, რომლებიც ასე უდიერად ექცევიან ჩვენ ქალაქს. Თენი სახლის, რასაც ხედავ, დაიამბეს, მან იყო ესეთივე ნაწილი. Arăceulemrivi adgili. Ăla, carcalax, am șenet scleri, am șenet parchi. Amat, parchi și așa de sahlebi. Arsebovs tu ara xhebis statusstan dakavshirebit garigeba samshenoblo kompaniasa da kerzo ekspertebs shoris. IDFI-shi am mimartulebit garkveul riskebs xedaven. Organizatsiashi ganmartave rom 2013 tsilidan moqolebuli meriis mier xhebis mojraze gatsemuli nebartobis raodenoba mzardia. Kerzot 2016 tsils Tbilisis meriis nebartvit mojril xhebs shoris tsinatsleptan shedarebit minimum 5 jer metxes mienicha dazianebuli statusi. Im adgilebs sad xhis mojra sheileba, sheileba ram 2 mizetsi tu ari gadaudebuli beli autsileblo შენებლობისთვის და ჩვენ რაც მყავს მოყვანილი თუ არის ხე დაავადებული მწვანე ნარგავი. შესაბამისად რისკი იმისა რომ შენებლობის მიზნით ხე მოიჭრას და მას მიენიჭოს დაზიანებული სტატუსი ძალიან მაღალია. Riskebze საუბრობენ სამშენებლო კომპანიებშიც. Მათი წარმომადგენლების თქმით, ხეების დაზიანების ხარისხს ლიცენზიის გარეშე მოქმედი კერძო ექსპერტები განსაზღვრავენ. Სამშენებლო სექტორის წარმომადგენელთა განცხადებით, პრობლემა შესაბამისმა რეგულაციებმა უნდა მოაგვაროს. დაზიანების ხარისხის განსაზღვრას და ამ ხარისხის განსაზღვრად არ ხდება და არ არის დაცული მაღალი ნდობის სტანდარტი. ამ სფეროში არსებული საექსპერტო საქმიანობა არ არის ლიცენზირებული საქმიანობა. Მერიაში დაზიანებული ხეების მზარდ ტენდენციას სანიტარული ჭრებით ხსნიან, თუმცა იმასაც აცხადებენ, რომ ხეების სტატუსი კერძო ექსპერტების დასკვნის საფუძველზე ენიჭება. საზოგადოებისა და სამშენებლო სექტორთან ერთად სფეროს გაკონტროლების საჭიროებაზე თბილისის მთავრობაში საუბრობენ. Კვლევა, რომელიც გამოქვეყნდა, საკმაოდ საინტერესოა, საყურადღებოა, რეკომენდაციები მისაგებია პრინციპში იმ კუთხით, რომ გამოცდილება აჩვენებს, რომ უმჯობესია ამ კუთხით უფრო მეტი სინკაცრე იყოს და უფრო მეტად კაცრად გაკონტროლდეს მათ მიერ გაცემული ცნობები. IDFI-ის მიერ დამუშავებული დოკუმენტაციის მიხედვით 2013 წლიდან 2016 წლის 16 აგვისტომდე სულ გაიცა 583 ნებართვა 3552 ხის მოჭრაზე, საიდანაც დაავადებული იყო 827 ხე. Თითო ხეზე კი გადასახადი წლოვანების მიხედვით ითვლება. თანხის ოდენობა რამდენიმე ასეულიდან იწყება და 6000 ლარს აღწევს. Ხების მოჭრის ნებართვების და დაზიანებული სტატუსის მინიჭების სტატისტიკური მონაცემები IDFI მკვლევაში ასახა. თემაზე სასაუბროდ ორგანიზაციის ანტიკორუფციული მიმართულების ხელმძღვანელი საბა ბუაძე გვერდება. მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Პირველ კითხვაზე გადავიდეთ. თქვენი ანგარიშის მიხედვით 2016 წელს მერიის ნებართვებით მოჭრილ ხეებს შორის დაზიანებული სტატუსის მქონე ხეების რაოდენობა 5 ჯერ არის გაზრდილი. რა ეჭვებს გიჩენთ ეს? Პირველ რიგში აღსანიშნავი არის ის რაოდენობრივი მონაცემები, რომელიც ჩვენ მიერ წარმოებული კვლევის შედეგად გამოიკვეთა. ეს არის თუ მაგალითად 2015 წელს 1088 ხიდან მხოლოდ 111 ჰქონდა დაზიანებული სტატუსი, 2016 წელს ეს მონაცემები გაიზარდა 5 ჯერ და დაახლოებით 709 შეადგინა, რაც საკმაოდ არაპროპორციულ ზრდას წარმოადგენს და მიგვანიშნებს იმაზე, რომ შესაძლოა პროცესები ვითარდებოდა სამკუთხედ გარკვეული კეთილსინდისიერების პრინციპების გვერდის სავლით.
დაზიანებული სტატუსის მინიჭება როგორ ხდება? Ანუ პროცედურა როგორია და როგორ უნდა მოხერხდეს მათი რეალურად დაცვა და გაკონტროლება? Ანუ კონკრეტული ფაქტები ან მაგალითები რომ მოგვიყვანოთ, ან თქვენი მოსაზრება რომ გითხრათ იმასთან დაკავშირებით, რამდენად შესაძლებელია მათ დასაცავად გარკვეულწილად რეგულაციების შემოღება ან კანონის გამკაცრება? Arsebobs meris mier sherchheuli randomime kompaniya romelis kompaniya da arakomertsiuli yuridiuli piri romelis dazienebuli statusis minichebas akhtnis da amkutkhit ekspertizas tavazobs samsheblo kompaniabs tu mokhalakebs chven ar vitsit ra kriteriumebis mikhedvit ikna es kompaniebi sherchheuli da aseve ar vitsit is protsedura tu ra protseduris gavlit khdeba am konkretuli khemtsenareebistvis dazienebuli statusis minicheba რეკომენდაცია როგორია მათ დასაცავად? ჩვენი რეკომენდაციები უშუალოდ ეხება M კვადრატის მიერ გასული წლის დეკემბერში ინიცირებულ საკანონმდებლო ცვლილებას, რომლის მიხედვითაც უნდა გაუქმებულიყო მოსაკრებელი დაზიანებული ხეების ჭრაზე. Ჩვენი რეკომენდაცია არის ის, რომ არ გაუქმდეს მსგავსი ტიპის მოსაკრებელი, რადგან ეს ქმნის კეთილსინდისიერების, ხარჯეფექტიანობის და კორუფციის თვალსაზრისით საკმაოდ სერიოზულ გამოწვევებს. პირველ რიგში ეს გამოწვევები ეხება იმ ცდუნებას, რომელიც კერძო კომპანია შეიძლება გაუჩნდეს ჯანმრთელი ხის დაზიანების თვალსაზრისით. ასევე ეს გამოწვევა წარმოადგენს საბიუჯეტო ხარჯების, საბიუჯეტო სახსრების შემცირებას, რადგან როგორც თქვენ სიუჟეტში იყო ნახსენები, საკმაოდ სოლიდური დედაქალაქის მთავრობა საკმაოდ სოლიდურ შემოსავალს იღებს მსგავსი ტიპის ნებართვების გაცემიდან. და ასევე კორუფციული და კეთილსინდისიერების კუთხით არსებული გამოწვევები ეხება ხეებისთვის სტატუსის მინიჭებას და სწორედ ამ ტიპის კომპანიებში შესაძლოა წარმოიშვას კორუფციული გარიგების რისკი. ამასთან დაკავშირებით თუ შეიძლება კითხავთ, მერიასა და კერძო კომპანიებს შორის მსგავსი ტიპის გარიგებები რომ არ მოხდეს, რა შეიძლება, ანუ როგორ შეიძლება გაკონტროლდეს ეს თქვენი აზრით, ანუ თქვენ რა აზრი გაქვთ, ასევე რა რჩევებით შეგიძლიათ რომ მიმართოთ? პირველ რიგში უნდა მოხდეს პროცედურის ძალიან კაფიოდ გაწერა. ამ პროცედურის გაწერაში აუცილებლად უნდა მონაწილეობდეს სამოქალაქო საზოგადოება და კერძოდ ის ორგანიზაციები, რომელიც ქალაქში და ქვეყანაში მწვანე საფარის დაცვით არიან დაკავებულები. ამ პროცედურის გამჭვირვალეთ შემუშავების შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ვისაუბროთ ასეთი ტიპის ბიუროკრატიის გამარტივებაზე, რადგან უბრალოდ ასეთი რეგულაციის და ასეთი მოსაკრებლის გაუქმება ბუნებრივია რაღაც ტიპის დამზღვევი ზომების გარეშე გამოიწვევს ძალიან სერიოზულ ნეგატიურ შედეგს. ანუ ამაზე სპეციალისტებმა ერთობლივად უნდა ეს უნდა გახდეს საზოგადოებაში მსჯელობის საგანი. ეს მსჯელობა და ის პროცედურა, რომელიც შემუშავებული იქნება, აუცილებლად უნდა აკმაყოფილებდეს გამჭვირვალობის უმაღლეს სტანდარტებს და უნდა მოხდეს მაქსიმალური ჩართულობით, როგორც კერძო კომპანიების, ასევე სამოქალაქო საზოგადოების. თქვენ რამდენიმე წუთის წინ კონკრეტული ციფრები ახსენეთ, ასევე ანგარიშის მიხედვითაც არის ეს ნათქვამი, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში 3552 ხის მოჭრაზე გაიცა ნებართვა. აქედან დაავადებული საბოლოო ჯამში იყო 827 ხე. სხვა ხეების გაჩეხვის ნებართვა რის საფუძველზე იყო გაცემული ამის შესახებ? მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ ისიც, რომ გაცემული ნებართვების უმრავლესობა არის სამშენებლო კომპანიების მიერ გაკეთებული განაცხადის საფუძველზე. ანუ ეს ნებართვები გაცემული არის სამშენებლო კომპანიის მიერ მოთხოვნილი განაცხადების საფუძველზე, რაც თავისთავად უპირისპირდება იმ არგუმენტს, რომელიც დედაქალაქის ხელისუფლებისგან ჩვენ დღეს მოვისმინეთ. კერძოდ დედაქალაქის მერმა განაცხადა, რომ ეს ჭრა უკავშირდება სანიტარულ ჭრას. ჩვენ ამ კვლევაში შეუძლებელი ამასთან დაკავშირებით მინდოდა მეკითხა, რამდენად მისაღებია თქვენთვის და თქვენი ორგანიზაციისთვის ეს პასუხი, რომელიც დღეს ქალაქის მერმა გააკეთა? რთული არის ამ არგუმენტის მისაღებობაზე ვისაუბროთ, რადგან პირველ რიგში მერია ჩვენს მიერ მოწოდებულ ინფორმაციაში შეუძლებელია დაინახო ის თუ რა მიზნით ხდებოდა ამ ხეების ჭრა. ჩვენ გავაანალიზეთ თითოეული გაცემული ნებართვა და
კვლევის შედეგად გამოვარკვიეთ ის რომ 583 ნებართვიდან 400 ნებართვამდე გაცემული იყო მშენებლობასთან დაკავშირებით. შესაბამისად სანიტარულ ჭრასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადება იმ სურათს, იმ ფაქტობრივ სურათს საკმაოდ ეწინააღმდეგება. ასაკებია, თქვენმა ორგანიზაციამ მერიიდან ინფორმაცია გამოითხოვა მშენებლობის მიზნით ხების მოჭრაზე გაცემული ნებართვების შესახებ. საპასუხოდ, როგორც აღნიშნულია, მიიღეთ ეკოლოგიისა და გამწვანების საქალაქო სამსახურის მიერ 2011-16 წლებში გაცემული ნებართვების ასლები. ამ თქვენ განცხადებაში ასევე ნათქვამი, რომ აღნიშნული არასრული დოკუმენტაციის გამო თქვენ ვერ შეძლეთ რეალურად სრულფასოვანი მოკვლევის ჩატარება. რა ნაბიჯების გადადგმას გეგმავთ ამ მხრივ? ჩვენ გარდა იმისა, რომ ჩვენ ვახორციელებთ საჯარო დაწესებულებებს და ზედამხედველობას და სამოქალაქო კონტროლს, ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ საკმაოდ მჭიდროდ თანამშრომლობთ ამავე დაწესებულებებთან. მომავალში ვაპირებთ, რომ ზოგადად საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის კუთხით ვიმუშაოთ დედაქალაქის ხელისუფლებასთან ერთად და მსგავსი ტიპის ინფორმაციის დამუშავება გავხადოთ უფრო მარტივი და დამუშავებული ინფორმაციის რაოდენობაც გავხადოთ უფრო მეტი. გასაგებია თქვენი გეგმის შესახებ დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და მოამბის სტუმარი იყო IDFI-ის წარმომადგენელი საბა ბუაძე. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენ ასევე შევთავაზეთ მოამბის